ვთქვათ, მოცემული გვაქვს რაღაც წერტილი A და წერტილი B და ამ წერტილიდან გადის სხივი, ანუ იწყება სხივი A წერტილიდან და გადის B წერტილზე. ანუ გვაქვს სხივი AB. შეგვიძლია დავარქოთ ამ სხივს სხივი AB. მაგრამ კიდევ გვაქვს მეორე სხივი, რომელიც ასევე იწყება A-დან და გადის C წერტილში, ანუ რაღაც სხვა წერტილში, B-სგან განსხვავებულში. ესე იგი, გვაქვს სხივი AB და გვაქვს სხივი AC. ეს იყოს მეორე სხივი. საინტერესო აქ ის არის, რომ ორივე სხივს აქვს ერთი და იგივე დასაწყისი. ორივე საწყისი წერტილი არის A. როცა გვაქვს ასეთი შემთხვევა, როცა ორ სხივს აქვს საერთო საწყისი წერტილი, ასეთ ფიგურას ეწოდება კუთხე. გეომეტრიულად ეს არის ცხადი აუცილებელი არ არის ეს მხოლოდ სხივები იყოს. ნახოთ, რომ სავსებით თავისუფლად შეგვიძლია კუთხე განსაზღვროთ წრფეებით და მონაკვეთებითაც. მაგრამ უბრალოდ საწყისი განსაზღვრება ასეთი ჩამოაყალიბეს, რომ ორი სხივით განმარტეს და შემდეგ თავისუფლად შეიძლება მონაკვეთებზე და წრფეებზეც გავრცობა, ამით საწყისი განმარტება არ დაირღვევა. მოკლედ, A არის კუთხის წვერო. A-ს ეწოდება კუთხის წვერო, ანუ იმ წერტილს, რომელიდანაც ორივე სხივი გამოდის, რომელიც ქმნის კუთხეს. მაგ წერტილს ეწოდება კუთხის წვერო. ესეც დავიმახსოვროთ, საჭირო არის მათემატიკაში ტერმინოლოგია ზუსტად და მკაცრად ვიცოდეთ. კარგი, ახლა მოდი ვნახოთ, როგორ შეგვიძლია დავარქვათ სახელი კუთხეს. ანუ მათემატიკაში მნიშვნელოვანი არის სახელის დარქმევა რაღაცებისთვის, იმიტომ რომ საჭირო ერთმანეთისგან რაღაცები განასხვავოთ, ხომ? ამიტომ სახელი ისე უნდა დავარქვათ, რომ ასეთი სახელი სხვას არაფერს არ ერქვას. შესაბამისად, სხვათაშორის ეს არის კუთხის აღნიშვნა. ანუ როცა ასეთ სიმბოლოს წერთ, გულისხმობთ კუთხეს. თუ თქვათ წერია ეს სიმბოლო და შემდეგ რაღაც ასოები, ვკითხულობთ კუთხე, რაღაც A, B, G, რა მნიშვნელობა აქვს, რაც იქნება. ამ შემთხვევაში ახლა ნახოთ, როგორ ჩავწერთ. კუთხე B, A, C. ან, მეორე ვარიანტი, კუთხე C, A, B. C, A, B. ესე იგი, კუთხე B, A, C, ან კუთხე C, A, B. ლოგიკას მე მგონი ხვდებით, ანუ როგორ მივდივართ წერტილიდან წერტილამდე. Ну, ცხადია, A კუთხე არის ეს, ანუ A საწყის წერტილთან რა კუთხეს იქნება მაგაზეა საუბარი და ამ ჩანაწერის შუაში A მართლაც ფიგურირებს. მაგრამ შეიძლება გაგიჩნდეთ კითხვა, რა საჭირო არის სამიანსოს გამოყენება? უბრალოდ კუთხე A რომ გვეთქვა, ხომ იქნებოდა საკმარისი? ამისთვის მოგიყვანთ ახლა მაგალით, სადაც ჩანს, რომ ძალიან ხშირად უბრალოდ ერთი ასო არაა საკმარისი იმისთვის, რომ კუთხე გასაგებად ჩამოვაყალიბოთ. ანუ, ასე ვთქვათ, უნიკალური სახელი არ გამოდის, იმიტომ რომ შეიძლება ბევრ რამეს გულისხმობდეს უბრალოდ ერთი ასო. და ამიტომ დაზუსტებაა საჭირო. მოდი, ესე იგი, ამჯერად დავიღოთ უბრალოდ ორი წრფე და არა სხივი, ანუ ორი წრფე გადავკვეთოთ და მიუხედავად იმისა, რომ ისინი სხივები არ არიან, მათ შორის მაინც შეიქმნება რაღაც კუთხე. წრფეან მონაკვეთი პრინციპში სულ ერთი, რადგან წერტილები დავარქვი, აღარ გავაგრძელებ, მონაკვეთად დავტოვებ. ესე იგი, D-დან იყოს ერთი, ანუ DE იყოს ერთი მონაკვეთი და FG იყოს მეორე მონაკვეთი. ორი მონაკვეთი გვაქვს ერთმანეთს კვეთენ და გადაკვეთის წერტილს მოდი დავარქვათ H. ესე იგი, მათი გადაკვეთის წერტილს ეწოდება H. ახლა, როგორ შეგვიძლია მაგალითად აი ეს კუთხე გამოყოთ? ან რა დავარქვათ ამ კუთხეს? უბრალოდ H კუთხე დავარქვათ? იმიტომ რომ ხო შეიძლება H კუთხე მაინც და მაინც მაგას კი არ გულისხმობდეს. ანუ მაინც და მაინც მაგ მხარეს კუთხე შეიძლება აქეთ ამ კუთხეს გულისხმობდეს, ხომ? არ არის გამორიცხული. ან იქნებ საერთოდ არც ერთს არ გულისხმობს და გულისხმობს ვთქვათ ზედა კუთხეს. ანუ ეს ორი ვარიანტია, ხო? ეს მესამე. შეიძლება ეგი გულისხმობდეს, რა ვიცით. ან ქვედა ვარიანტი. ანუ ერთი ასო თუ შეგხვდა, ეგ საკმარის ინფორმაციას არ გვაძლევს იმისთვის, რომ მიუხვდეთ რა კუთხეზე არის საუბარი. ანუ უფრო მეტი სიზუსტე გვჭირდება. ამიტომ თუ გვინდა აი კონკრეტულად ეს კუთხე განსაზღვროთ, აი ახლა რაც მოვნიშნე. საჭირო არის სამიანსოს გამოყენება. EHG, ანუ EHG ერთი ვარიანტია. ამ შემთხვევაში E-დან ვიწყებთ და G თვამთავრებთ, ან პირიქით. G-დან ვიწყებთ და E-ით დავამთავრებთ. ანუ GHG, უბრალოდ GHE, ან GHE. მოკლედ. იმისთვის რომ განსაზღვროთ კუთხე, უნდა გამოვიყენოთ სამიანსო. აი ახლა მაგალითად ეს კუთხე რაც მოვნიშნე, ეს არის D, ანუ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რომ ეს სხივებად გავაგრძელოთ, თუ თქვა საწყისი განმარტების გამოყენება გსურთ, არაფერს არ არღვევს და მაშინ ეს კუთხე იქნება D, H, J თუ G, არ ვიცი როგორ თქვა ეს არა ინგლისურად, ან პირიქით G, H, D. მოდი ამერიდან მარტო ინგლისურად ვიტყოდე, მაგრამ D, H, G, ან G, H, D. ესე ჯობია, უკეთ ჟღერს. შემდეგ ეს კუთხე იქნება F, H, D, ან D, H, F, და ზედა კუთხე იქნება F, H, E, ან E, H, F. ну имиде асоებ მარ დაგაბნიათ. ანუ თავარი იდეა ის არის, რომ შუაში უნდა იყოს ის იმ წერტილის ასო, რომელთანაც იქნება კუთხე. მაგრამ კიდე ორი დამატებითი ასო ამ საწყისი წერტილის აქეთ-იქიდან
უნდა განსაზღვროდეს თუ საით არის ეს კუთხე მოქცეული, რაზეა საუბარი. ანუ ეს აუცილებელი და მნიშვნელოვანი ნაწილი არის. კარგი, მოდი ახლა ავიღოთ ესეთი რაღაც, ავიღოთ ორი კუთხე. ესე იგი, გვაქვს ერთი კუთხე, რომელიც გამოიყურება ასე. გავიმეორებ მოდი ასოებს, ის იყოს წინა ასოები. ABC გამოვიყენოთ, ისევ ორი სხივი გვაქვს. და ახლა ნახოთ ასეთი რაღაც. ეს კუთხე არის, ნუ BAC, ისევე როგორც დასაწყისში იყო. ეს გასაგებია. ახლა მეორე კუთხე დავხაზოთ. მოდი ეს იყოს X, Y და Z. ან XYZ, მოდი ესე ვთქვი, XYZ. და ისევ ასენ შეგვიძლია განვაგრძოთ როგორც სხივები, რომ საწყის განმარტება გავიმეოროთ, მაშინ გვექნება აქ XYZ კუთხე. ანუ კუთხე, რომელიც Y-თან შეიქმნება. და ახლა შევხედოთ ამ ორ კუთხეს. როგორც ხედავთ, მარჯვენა კუთხე უფრო გახსნილი ჩანს. უფრო ღია, ხო? უფრო მეტად გაშლილი. და მარცხენა კუთხე შედარებით ნაკლებად გაშლილია, უფრო დახურული არის. ესე იგი, რომელიც არის უფრო ნაკლებად გახსნილი, შეგვიძლია ეს პირდაპირ თვალის ზომითაც ვთქვათ, ისე რომ არ დაგვჭირდეს ზუსტი გაზომების ჩატარება, ის იქნება ნაკლები გრადუსული ზომით. ან სხვაგვარად რომ ვთქვათ, რომელი კუთხეც უფრო გაშლილია გრადუსული ზომით, ის არის უფრო მეტი. ამ შემთხვევაში კუთხე XYZ არის უფრო მეტი, ვიდრე კუთხე BAC. იმიტომ რომ უფრო გაშლილია. ასე შეგვიძლია შევადაროთ კუთხეები ერთმანეთს.